Სამშვიდობის სალარის თავისუფალ ვარდნაში ადგეს ეროვნული ვალუტის ოფიციალურმა კურსმა 249-იან ნიშნულს მიაღწია. რაც იმას ნიშნავს, რომ ვისაც დოლარის ყიდვა უნდა, 1 დოლარში 2 ლარი და 94 თეთრი უნდა გადაიხადოს. Ტენდენციას თუ მიყვებით, ეს ლარის შესაძლებლობების მაქსიმუმი არ არის და წინ კიდევ არაერთი რეკორდი აქვს მოსახსნელი. Მოგებული არჩევნების შემდეგ ხელისუფლება აღარც თვლის საჭიროდ რაიმე განმარტება გააკეთოს ლარის გაუფასურებაზე. Ამ ვითარებაში მთავრობის ეკონომიკური გუნდის დუმილი გაუგებარია იმ ექსპერტებისთვის, რომლებსაც კიდევ უფრო პესიმისტური პროგნოზი აქვთ ლარის კურსთან დაკავშირებით. Ამ თვეში ეკონომისტები ფასების მატების კიდევ ერთ ეტაპს ვარაუდობენ. Lari დღის ბოლოს კიდევ გაუფასურდა და ოფიციალური გაცვლითი კურსი 2 ლარი და 49 თეთრია. Დოლარი გაცილებით ძვირიღეს კომერციულ ბანკებში და ვალუტის გადამცველ ჯიხურებში, სადაც 1 დოლარის ღირებულება დღეს 2 ლარსა და 94 თეთრამდე წავიდა. Არჩევნების შემდეგ ლარის გაუფასურების ტენდენციას ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას უკავშირებენ ექსპერტები და ბიუჯეტის არასწორ ხარჯვაზე საუბრობენ. Ერთ-ერთი მიზეზი, რაც მათ გამოიწვია ლარის გაუფასურება, ეს იყო, რომ ფინანსთა სამინისტრო ვერ მოახერხა გეგმილი ბიუჯეტის მხარდაჭერი გრანტების და კრედიტების მიღება. Პირველი 9 თვის მდგომარეობით 2%-იანი შესრულება ჰქონდა. Ანუ დაახლოებით 160 მილიონ დოლარზეა საუბარი, რომელიც არ ჩამოირიცხა და ამის გეგმა არ სრულდება. Იმის მაგივრად რო თქვათ მთავრობამ რაღაც სხვა საგარეო ფაქტორებს და ბრექსის და ტრამპის გაპრეზიდენტებას დააბრალოს ლარის გაუფასურება და ეკონომიკური პრობლემები ჩვენს ქვეყანაში, ჯობია უფრო მეტი იმუშაონ ინვესტიციების მოზიდვის კუთხით, უფრო მეტი იმუშაონ ქართული ექსპორტის წახალისების კუთხით. მსგავსი ტენდენციისა და იგივე ეკონომიკური პოლიტიკის გაგრძელების შემთხვევაში ექსპერტები ნოემბრის ბოლოდან ფასების ზრდას ვარაუდობენ, მათ შორის პროდუქტებზე და კომუნალურ გადასახადებზე. Რამდენად ეს დიდი გავლენა ექნება ფასებზე, ამას ჩვენ უკვე ვნახავთ წინასწარ ამის პროგნოზის ნელია, მაგრამ ნელ-ნელა ლარის გაუფასურება გადავა ფასების ზრდაში. Რა ნიშნულამდე გაუფასურდება ლარი, ან რა დონის ინფლაცია გვექნება, ამის თქმა საკმაოდ რთულია. ეკონომისტების პროგნოზით ლარი გაუფასურებას მომავალი წლის დასაწყისიდანაც გააგრძელებს. ექსპერტები ხელისუფლებას ურჩევენ საგარეო ფაქტორებზე აპელირების ნაცვლად ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე იზრუნოს და უცხოური ინვესტიციების მოზიდვას ხელი შეუწყოს. ერთგვარი ინდაურის ეკონომიკა გვაქვს ჩვენ და ინდაური იმიტომ გიხსენეთ, რომ ახალი წელი მოდის და წინას აახალწლოთ ინდაურს რო იყიდის მოსახლეობა, ლარის კურსი გამყარდება ცოტა ხნით, 15 იანვრიდან ეკონომიკა ისევ ამოიქოქება და ისევ გაძლიერდება დაცულა ლარზე. Რას მოგცემს ეს ყველაფერი? საით წაგიყვეს ძნელი სათქმელია. Გადამწყვეტი ფაქტორი არის თუნდაც იგივე იმპორტ-ექსპორტის ბალანსი, თუნდაც იგივე შემცირებული შემოსავალი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების სახით. ლარის გაუფასურების სხვა ვერსია აქვს დემურ გიორხელიძეს. ეკონომიკური ექსპერტი ხელისუფლებას ეროვნულ და კომერციულ ბანკებს შორის გარიგებასა და გარკვეულ მანიპულაციებს არ გამორიცხავს. ექსპერტის თქმით, ხელოვნური ჩარევა ლარის კურსის ხშირ ცვალებადობას იწვევს. Უხეშად ვიტყვი პირდაპირ, ვიღაც გავლენიან ჯგუფს, ფული აქვს გადასახურდავებელი დოლარი ლარებში, ამიტომ კურსი ეცემა, როგორც კი ოპერაცია გაკეთება, კურსი უკან წამოიყვანებენ. Მერე ისევ მოხდება დოლარების შესყიდვა, მერე ისევ გასაყიდია დოლარი და ფულია გასაკეთებელი. აი ეს არის სინამდვილეში. ლარის გაუფასურება 2013 წლიდან დაიწყო და ეროვნული ვალუტა 1 ლარი და 66 თეთრიდან 3 წელიწადში 2 ლარსა და 54 თეთრამდე ავიდა. ეს ამდრომდე რეკორდული მაჩვენებელია, რომელიც 2016 წლის თებერვალში დაფიქსირდა. Opoziția მთავრობისგან წინა საარჩევნო ხარჯების შესახებ ინფორმაციის გასაჯაროებას ითხოვს. Ოპონენტები თვლიან, რომ ხელისუფლება უფრო მეტს ხარჯავს, ვიდრე ქვეყანას შემოსავალი აქვს და სწორედ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ლარის გაუფასურებას უკავშირდება. Მინისტრთა კაბინეტის სხდომა ისე დასრულდა მთავრობის ადმინისტრაციაში, რომ ეკონომიკური გუნდის არც ერთი წევრი ჟურნალისტებთან არ გამოვიდა. Ალბათ კონკრეტული პასუხებიც ექნება თქვენს კონკრეტულ კითხვებს. ლარის კურსის შესახებ კონკრეტულ კითხვებზე პასუხები ეკონომიკური გუნდის მინისტრებს დღეს არ ქონიათ. გაუფასურების პროცესზე დღეს არც პრემიერ-მინისტრს უსაუბრია. მთავრობის ადმინისტრაციაში კაბინეტის სრული შემადგენლობა იმყოფებოდა, თუმცა სხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან ეკონომიკური გუნდის არც ერთი მინისტრი გამოჩენილა. მეტი ის კითხვებს მხოლოდ იუსტიციის მინისტრმა უპასუხა და ლართან დაკავშირებით არსებულ მძიმე ვითარების შესახებ განხილვები დაადასტურა. ეკონომიკურ და ფინანსურ საკითხებზე რა თქმა უნდა ყოველთვის არის მთავრობის ხდომებზე საუბარი, ყოველდღიურ რეჟიმში ამაზე ზრუნავს მთავრობის
finanțul economicului bloke. Economicis ministr tan kitkhvis dasmis sašoaleba kuriers mtavrobis dghevandelis xtomis gan ganxvobebit gushin sagamos mietsa. Ra gegma aks mtavrobas lartan dakavshirebit am kitkhvaze ekonomikis ministris pasuxi asetia. Laris kursstan dakavshirebitats minda. Amaze me arvaqet kompetas. Mtavrobis gan ganxvobebit valutis xoveldghiuri gaupasurebis protses shemashpoteblo tapaseben opozitsiashi. Natsionalur muzdraobashi atsxadeben rom khelisupleba araerti moçodebis miukhedavat shidavalis aghebas ganakhrtsobs. Harchavs imaze mets vidre shemosavali aks rats eronul valutas asusteps. Opozitsia mtavrobas kharchebis shekvetsisken kidev ertkhel mouzodebs. Saparlamento umravlesobashi ki laris gaupasurebis sul sva mizeze saubroben. Qelaperi mokhmedebs amindmats ki sheileba. Amiton iqo zalyan khangzlebi maratoni archevnebisa. Acerjerobit parlamenti akhali pametsremozovis parlaments ar dauts'pia mushaoba. Mtavroba ar ari damtkitsebuli, zogi mtsamsvelia, zogi momsvelia. Es qualapeli ari ara marto ragat sagareo efemeruli faktorebis shedegi, romdats shirat saubroben kholme. Aramet ari konkretuli arasori politikis shedegi, romdats khelisupleba mimartavs bolo dgheebis ganmavlobashi. Rats qolaze samtsukharo ar chans. Ertis khiv arts is ro mat ezat gatsnobierebuli dapireben raime shetsvalon, da chven gvesmis politikuri ganxadebebi, rodosats isini amomelo araperi problematuri ar xteba, ara amdos kide ertkhel vambob. Pirdapir mati nabijebis shedegi ari is ro mxteba laris gaupasureba. Laris gaupasurebashi martvelma gundma dges soret opozitsia daadanashaula. Dimitri Khundadzis ganxadebit larze zetsola tsinasarchano periodchi soret mat mier dakharjulma tankhebats gamoitsnia. Garkvouli roli itamasha soretats is rom chveni oponentebis khridan tsinasarchano periodchi iqo Carbulat, tidi tankhebi dakharjuli da me fikro ko ert-erti mizezi soret es aris rom laris gaupasureba aris sakhze. Წინასაარჩევნო პერიოდში დახარჯული თანხები რომ ლარის გაუფასურების ერთ-ერთი მიზეზია, ამაზე განცხადებები ნაციონალურ მოძრაობაში არაერთხელ კურსის ცვლილების ახალი ტალღის დასაწყისშივე გაკეთდა. ოპოზიციაში აცხადებდნენ რომ იმ რაოდენობის თანხა რამაც ლარზე ზეწოლა მოახდინა არა ოპოზიციიდან არამედ ოცნების სასარგებლოდ მთავრობის სარეზერვო ფონდიდან არა გეგმიურად დაიხარჯა. ნაციონალურ მოძრაობაში აღურიცხავ ხარჯებზეც საუბრობენ და ამ საკითხის გამოძიებას პროკურატურას Baton Dimitris, ეს განცხადება ერთგვარ ტრაგიკომიკურია, იგი ქართული ოცნების არაკომპეტენტურობის რეკორდსაც კი ხსნის. Საყოველთაოდ ცნობილია, რომ ლარის კურსის მორიგი გაქცევა გამოწვეულია ქართული ოცნების ეკონომიკური მცდარი ნაბიჯებით, იმით, რომ ისინი არა და არამცირებენ უსარგებლო და მავნებლურ ბიუროკრატიულ ხარჯებს. Tavrobis sarezervo fondidan tsinasarchionot mishnolovani kharchebis gatsevis shesakheb ofitsialuri informatsia opozitsiam finansta saministros gan moitkhova, tumtsa uzqeba sakitxse amdromde araferi gamoukhvnebia. Opozitsia laris kursis shesakheb tavrobis misamartit aktiuri pozitsiis dafiksirebisken eronul banksats mouzotebs.